მშვიდობს. Дела მშვიდობის, ნათია კლდიაშვილთან ვარ მე მოსული. ეს ადამიანი გახლავთ უნიჭერესი მხატვარი, რომელიც ნამუშევრები უკვე წავიდა ამერიკის შეერთებულ შტატებში, იქ ძალიან დიდი წარმატება დაიმსახურა და ეხლა აქ ეს დიდი ზომის ნამუშევარი მხოლოდ ერთია დარჩენილი, როგორც ხედავთ ჩემს უკან კადრში, სარკეებიან ნამუშევარს და ეხლა ჩვენ შედარებით უფრო პატარა ზომისას გავაკეთებთ იმისთვის, რომ ვაჩვენოთ მაყურებელს, როგორ კეთდება ეს ნამუშევარი. ნათია, მე მაინტერესებს ამერიკული რეაქციები პირველ რიგში. იმიტომ რომ თავიდან მე მგონი მათ მხოლოდ ფოტოები ნახეს და გაგიჟნენ ამ ყველაფერზე. მერე უკვე აი ეს ყველაფერი რომ ნამდვილად თავიანთი თვალით ნახეს, უკვე როგორი რეაქციები ქონდა? Ну, პრესა იყო ძალიან დიდი, ხო, ყველაფერი დავდე მე Facebook-ზე, ხალხი გაეცნო უკვე ამას ყველაფერზე. თვითონ ეს სადაც ეს სტარდებოდა, ეს არტემპტონი იქ იყო 100 საუკეთესო გალერეიდან იყო, საუკეთესო მხატვრები, თანამედროვე მხატვრები წარდგენილები და ну აი ამდენ რაოდენობაში ისე როგორც მითხრეს, მე სამწუხაროდ ვერ დავესწარი ამ გამოფენას რაღაც მიზეზების გამო. როგორც მითხრეს, საუკეთესო ათეულში მოვხვდი და ასე ვთქვათ, მაყურებლის სიმპათია ვიყავი, იმიტომ რომ არ ჩაუვლია ადამიანს, რომ ფოტო არ გადაეღო და არ დაეფიქსირებინაო და მარტო პირველ დღეს 10-დან 15000-მდე ნახველი იყო ამ გამოფენის. რა ბედნიერება, რა ხელა წარმატება და შეიძლება ახლა რომ გავაკეთოთ თან პარალელურ რეჟიმში საუბართან და ეს რა არის? ნახევრად გაკეთებულია და ეს ხე თქვენ მოსვლამდე დავიწყებ, რომ ეს სწრაფად მაინც არ კეთდება ეს ყველაფერი, ამას ყველაფერს დრო უნდა და რაღაცნაირი პატარა გრაფიკული კოლაჟებია. ნათია, მინდა გთხოვო, რომ არ გაჩერდა თან პარალელურ რეჟიმში აკეთო და თან მინდა ვთქვა, რომ მოსახლეობა ძალიან კარგად იცის, რომ რამოდენიმე დღის წინ ბათუმის ჯაზ ფესტივალზე ჩამოსული იყო რეპერი Snoop Dogg-ი და ნათიამ Snoop Dogg-ს მისი ნამუშევარი აჩუქა. ყველამ კარგად თვიცით, რომ რეპერი არ შეხვდა არც ერთ ჟურნალისტს და საერთოდ არავის და რაღაცა შენ ქონდა ეს პატივი ფოტოების ნახეთ. აა მოხდა კახას. რა თქმა უნდა, ეს არის ყველაფერი კახას გამსახურება კანდელაკის და საერთოდ მადლობა მითხრა კახას, მინდა უთხრა მთელი ქართული ხალხის სახელით, რომ ესეც სასწაულ დღეს სასწაულებს გვითხობს ყოველ წელს. აა არავისთან შეხვედრა არ მოისურვა. ძლივს მივედით იქამდე, სადაც იყო, ანუ თვითონ მოსაც იმაში საგრიმეოროში, ასე ვთქვათ, დაცვაც არ გვიშვებდა და კახას თხოვნით უბრალოდ გადაეცა ნახატი, რომ ენახა უბრალოდ. იმიტომ რომ მაგ ეგეც შეუძლებელი იყო. დაცვა უარი გითხა მაგაზეც, მაგრამ საბოლოო ჯამში მოвахერხეთ ის, რომ შეუტანეს და ანახეს ნახატი. როგორც კი ნახა ნახატი, შეცვალა აბსოლუტად თავის ყველანაირი გადაწყვეტილება და მოითხოვა, რომ ამ ნახატის ავტორი დამხვდეს გარეთო, აუცილებლად. და შეხვდი. შეხვდი. რაზე ვილაპარაკეთ ყველაზე? რაზე ვილაპარაკეთ, ესე იგი, მე უყვებოდი ჩემი გამოფენების ამბავს, რომ რაღაცა ცოტათი ისე მომხდარიყო, რომ მეც რაღაცაა ამერიკაში მაქ, რაღაცა მოღვაწეობ, ასე ვთქვათ. თვითონ გაოგნებული სახით შემილია თამამად თქვა, იმიტომ რომ მოწმეები ვინც იყვნენ, ყველა დამინდასტურებს ამას, უყურებდა ამ ნამუშევარს. რა იყო ნახატზე გამოსახული? ნამუშევარი გავაკეთე სიმბოლურად, ეს იყო რაღაცა მოსაწე ჩილიმის მსგავსი, საიდანაც ესე იგი ბოლის სახით ამოდიოდა მთელი მაგის სიმღერების სახელწოდება, ანუ სახელები. ტექსტები არა, სახელები იყო. მთელი მაგის სიმღერების და გაოგნებული უყურებდა და თან კითხულობდა ამას ყველაფერს. პლუს იქიდან, სადაც ამოდიოდა სიმღერები, ინდური სანთელი იყო ჩარჭობილი და ბოლი ამოდიოდა. ნუ ის სულ შოქში იყო, იმიტომ რომ რაღაცნაირად ეს ხო მიხდე არ კიდე ემოციებში ხო? კი და ეს მინდა აუცილებლად თქვა, ის მომენტი რომ ეს გავაკეთე. ეს ნამუშევარი ჩვეულებრივად უბრალოდ არ გამიკეთებია, ეს სპეციალურად გავაკეთე და მინდა ამით განცხადება. ასე თქვა, მესიჯი იყო ჩემი, რომ მარიხუანას მოხმარების გამო ადამიანებს არ უნდა იჭერდნენ და არ უნდა იხდიდნენ ამხელა სასჯელს. ესეც უთხარით ამის შემოძი და რაღაცა ისე დაემთხვა, თვითონაც პრობლემები ქონდა წინა დღეს მაგასთან დაკავშირებით. შვეციაში თუ არ ვწდები გააჩერეს და მაგის გამო და რაღაცნაირად არა
არ მოვიტყუები და მაგ თემაზე არ გვილაპარაკე. მაგრამ გაუგეთეთ. ემოცია იყო იმხელა ჩემი მხრიდან და იმის მხრიდან და უღებდა ფოტოებს და ნუ აღთოვანებული იყო რომ რაღაცა აღარ შედგა ეს ლაპარაკი და მით უმეტეს პრესკონფერენციაზე მინდოდა ამის გაჟღერება და რახან არ იყო პრესკონფერენცია ამიტომ არც. კარგი, ნათია, მინდა გავაგრძელოთ ამერიკის თემა. ეხლა კი არის გამოფენილი შენ ნამუშევრები, მაგრამ მე მგონი გადაინაცვლებს უკვე სხვადასხვა გალერეებში. როგორი იქნება ეს ამბავი დეტალურად რომ მოგუყვეთ უშენ? უკვე გადავიდა გალერეებში და ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ შეიძლება იქ შემდგარიყო გამოფენა და ამით დამთავრებული ყო რაღაცა. შეიძლება დავაწყოთ პარალელურად. რაღაც ეტაპი ხო, რა თქმა უნდა. თავარი ის არის რომ გაგრძელდება ეს ყველაფერი. ძალიან კარგმა გალერეებმა წაიღეს. კარგი, ძალიან დიდი მადლობა ნათია, დროებით გემშვიდობები და ჩვენ დავბრუნდებით ძალიან მალე. არ გადართოთ მომავალ საათში შემოგერთეთ. დიდი მადლობა ნატა და ამიტომ სამესობაში კი შესრულდა 9-ს. ის კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ახლა მაყურებელი კადრში ხედავს ნათია კლდიაშვილის ნამუშევარს, რომლის სახელწოდებაც გახლავთ შავი ხვრელი. ეს ერთადერთი ესეთი დიდი ზომის ნამუშევარია, რომელიც ამჟამად საქართველოსია, იმიტომ რომ წინა ჩართვაში მე ვისაუბრე რამოდენიმე თვის წინ ნათიას ნამუშევრები ამერიკის შეერთებულ შტატებში გაიმგზავრა, ის ახლა სხვადასხვა გალერეებს მოივლის და ნათია, მე მგონი, შენ იქნები ერთ-ერთი თუ არა ერთადერთ, ნუ ერთადერთ ასაკურველი არ ვიტყვი, ქართული მხატვარი, რომელიც წარმატებას მიაღწევს საზღვარგარეთ და რომლისთვისაც ხელოვნება ბიზნესიც კი გახდება, იმიტომ რომ მისი ნამუშევრები ძალიან ძვირად არის შეფასებული. ჩვენ ვისაუბრეთ ცოტა ხნის წინ და ვთქვით, რომ იმდენად ბევრი სტილია გაერთიანებული მის ნამუშევრებში, რომ ამ სტილს შეიძლება ნათიას კი მოწოდოთ, ხო, ნათია? შესაძლებელი. მოკლედ, აი ეს პატარა ორი ნამუშევარი დავასრულეთ. მე მაყურებელს მინდა შევახსენო, რომ ეს ყველაფერი კეთდება ყოველგვარი ესკიზის გარეშე. მან ჩემს თვალწინ სრულიად ზეპირად ყველაფერი გააკეთა, მაგრამ მერე შეცვლა თუ ხდება ხოლმე. შეიძლება გააკეთო ძალიან მოგწონდეს, მერე დაინახო, უცბად აღარ მოგწონს რაღაცები შეცვალო. არ ყოფილა ეგეთი შემთხვევა, იმიტომ რომ რა ვიცი, არ მქონია ეგეთი შემთხვევა. შეიძლება რაღაცა დავამატო და შეცვლით, ასე რადიკალურად ჩემ შემეცვალოს არაფერი, მაგრამ ისიც მინდა ვთქვა, რომ ეს ყველაფერი მუშაობის პროცესი არის სპონტანურად. არ მიყურებდით ალბათ, რომ ანუ წინასწარ არ ვიცი სადრა დეტალი იქნება, როგორ იქნება, ეს მოდის და მოდის, ან დაგეგმილი არაფერი არ მაქვს. ნათია, მხატვრის ცნობადობა, ნამუშევრების ღირებულება და ხარისხი იზრდება იმასთან ერთად, თუ რამდენად ბევრ გალერეაში გამოფინა მან თავისი ნამუშევრები. დაგეგმილია რამდენიმე გალერეაში, ხო, შენ ნამუშევრების გამოფინა? თუ შეიძლება ამის შესახებ რომ მიამბო, საბოლოო ჯამში საით მიყავ ხარ ამ ყველაფერს? დაგეგმილი ძალიან მთავარი ის მოხდა, რომ გალეს ძალიან კარგმა გალერეებმა წააიღეს ეს, როგორც აღნიშნე უკვე წინა ჩართვაში. დიდი მადლობა მინდა უთხრა ამისთვის დევიდ დათუნას, რომელიც რომ არ ყოფილიყო, მე საერთოდ ვერავინ ვერ გამიცნობდი, ეს არის წარმოუდგენელი იქ მოხვედრა, თუ ვინმე მარც არ გადგინა. წაიღო გალერეებმა, მექნება დაგეგმილი აქვს გალერეების, თვითონ გალერეებს 4 გამოფენა, აქედან ალბათ იმედი მაქვს, რომ არტ ბაზელზეც ვიქნები წარდგენილი და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. და ნახოთ რა. კი ბატონო, მისი თითოეული ნამუშევარი საშუალოდ $25,000 ღირს, თუმცა სხვადასხვა გალერეებში მოხვედრის შემდეგ ღირებულება იზრდება, ჩვენი მხატვრების წარმატებებისკენ კიდევ და კიდევ მიდია. ნათია, რატომ ესეთი დიდი ზომის ნამუშევრები ძირითადად როგორცაც ახლა კედელზე ვხედავ და არა ესეთი უფრო დიდ მოწონებას იმსახურებს თუ არა? მე არ მყოფნის ეს სივრცე. მე ჩემი ნება რო იყოს რომ შემეწოს ახლა ფიზიკურად მე გადატანა ამის თული 3 და 4 ამხელას გავაკეთებ და 10 ამხელას მაგავ. იმედი მაქვს რომ მაგის საშუალებას ამერიკაში მომეცემ რომ გავაკეთო მაგზომის ნამუშევრები, იმიტომ რომ ვერ ვეტევია იმ პატარა რაღაც. ვაკეთებდი სხვაში პირველი გამოფენა შედარებით პატარა ზომების მქონდა აწყობილი, თუმცა ბოლო ნამუშევრები იქაც 4 მქონდა უკვე ძალიან დიდი და აი ეს არის მხოლოდ და მხოლოდ ვერ ვეტევი. აი არ მყოფნის. Snoop Dogg-ი არ არის ერთადერთი არტისტი, რომელსაც შენ ნამუშევარი აჩუქე. როგორ ახერხებ ხოლმე ამას და მე მათი რეაქციები ამ მნიშვნელოვანი, რომ ფიქრობ, მათ სახლებში არაერთი ცნობილი არტისტის ნამუშევრები ექნება. ბუცი კოლინს გადავეცი შაშან და იყო, რა ვიცი, გაგიჟებული ვიყავი მე თვითონ. როგორ ვახერხებ და ისეთ პრომოუშენის და კახა კანდელაკის დახმარებით. მადლობა მას, თორე რეალურად თვითონ ამერიკიდან მირეკავდა ხალხი Snoop Dogg-ზე, რომ ჩვენ ვერასდროს ვერ მოხვდებით და ვერ შევხვდებით. აქაური მოქალაქეები და როგორ მოახერხეთ, მეთქვი, აი ესე
Natia, ძალიან ბევრი წრულწრული დეტალი გჭირდება იმისთვის, რომ შენი ნამუშევრები გააკეთო. Процеსი როგორია ხოლმე ამის შეგროვების, იმიტომ რომ სანამ ეს ინსპირაცია მოვა, ჯერ ხომ მასალა უნდა ქონდეს. Რა თქმა უნდა, ყველაზე რთულია ჩვენ ვილაპარაკეთ, სანამ კამერა ჩაერთვება და რომ თვითონ რომელი უფრო რთულია, ჩემთვის არ ვიცი, მასალის მოგროვება თუ მე გაკეთება ნამუშევრის, იმიტომ რომ ძალიან მიჭირს, იმდენი რამე მჭირდება და წარმოუდგენელი რაღაცები ხანდახან რომ მე თვითონაც არ ვიცი ისეთი რამე შეიძლება შემხვდეს და გამოვიყენო, რომ რთულია, მაგრამ ნუ ვახერხებ. დრო მჭირდება ძალიან ცოტა ბევრი, რომ აი მოვაგროვო ხოლმე ეს ყველაფერი და თუ მოვაგროვებ მე უკვე. 1000 წვრილმანი სჭირდება ნათიას იმისთვის, რომ მისი ნამუშევრების შექმნას კიდევ ერთხელ შევახსენებ მაყურებელს, რომ არამარტო საქართველოში, არამედ უფრო დიდი გამოხმაურება მის ნამუშევრებს ამერიკის შეერთებულ შტატებში მოხდა. ჩვენ ძალიან დიდ წარმატებებს გისურვებთ ნათია. მე ვისურვებდი, რომ ჩამოხვალ უკვე, რომ წახვალ და რომ ჩამოხვალ უკვე იქიდან ბევრი კიდევ უფრო მეტი წარმატება მოგიყოლა ჩემთვის. გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე, ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის. მადლობა.